ევროპულმა საქართველომ საზოგადოება საპარლამენტო არჩევნებისთვის პარტიული სია წარუდგინა. ევროპული საქართველოს ათეულში არიან გიგი უგულავა, ტარია ლონდარიძე, ლევან თარხნიშვილი, გოჩა გურგუჩიანი, არსენ კარაპეტიანი, ზურაბ ჩილინგარაშვილი, ირინე აფხაზავა, აჰმედ იმამკულიევი, ზურაბ ჭიაბერაშვილი და გიორგი კანდელაკი. პარტების რევოლუციის მემკვიდრე გუნდი დგას მეგობრებო აქ. იმიტომ რომ ეს არის გუნდი, რომელმაც შეძლო დაემარცხებინა კორუფცია, დაემარცხებინა ეს უაზრო, უსისხლძარღვო ბიუროკრატია, რომელიც გადაეცემა ხელისუფლებიდან ხელისუფლებამდე და აღჭობს თავისუფლებას ქვეყანაში. აი ეს გუნდი ჭირდება დღეს საქართველოს.